გამარჯობა, თქვენ უყურებთ გადაცემა ჰეშთეგს, საჭირო საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში, ჩვენ კი მისი წამყვანები მარიამ ტაკიძე და მე ივანე ვაკურაძე ვართ. გამარჯობა, დღეს გადაცემის მიმდინარეობისას ვისაუბრებთ ბათუმის საკრებულოში მიმდინარე პროცესებზე, ასევე შემოგთავაზებთ ვიდეო ამბებს წალენჯიხიდან, სადაც შემოქმედებით გუნდთან ერთად სამი სოფელი მოვინახულეთ. გარდა ამისა, შრომის ბაზარზე დისკრიმინაციის გავრცელებული შემთხვევებისა და ქალთა უფლებრივი მდგომარეობის შესახებ ნარინჯისფერ კრიულთან დაკავშირებითაც წარმოგვიდგენთ საინფორმაციო სახის ვიდეოს ყურადღების მიღმა. ჩვენ არ დაგვრჩება ბაიდენი პუტინის ზუმ შეხვედრის დეტალები და უკრაინის საზღვართან არსებული ესკალაცია. შეგახსენებთ, რომ გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება და მოსაზრებების გაზიარება გადაცემის Facebook გვერდზე შეგიძლიათ შემდეგი 45 წუთის განმავლობაში. დარჩით ჩვენთან ერთად და იაქტიურად გადაცემის Facebook გვერდზე. ახლა კი დაუბრუნდეთ ივანე პირველ ჰეშტეგს. დავიწყოთ პირველი ჰეშტეგით. ბათუმის საკრებულოში მიმდინარე პოლიტიკური პროცესები კვლავ მაღალი საზოგადოებრივი ინტერესით სარგებლობს. 3 დეკემბერს ჩანიშნული სხდომა ფორუმის არარსებობის გამო ვერ შედგა. პროცესი ხმაურის ფონზე მიმდინარეობდა. საკრებულოს კვლავ არ ყავს თავმჯდომარე. თემის შესახებ ჩვენ ინტერვიუ ჩავწერეთ იურისტ გიორგი ხიმშიაშვილთან. მოგესალმებით, ბათუმის საკრებულო კვლავ საზოგადოების ყურადღების ცენტრშია. თემაზე სასაუბრო ჩვენი სტუმარია იურისტი გიორგი ხიმშიაშვილი. მასთან ერთად ვისაუბრებთ საკრებულოში არსებულ პოლიტიკურ და სამართლებრივ პროცესებზე. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე და ჩვენ მნიშვნელოვან თემაზე ვისაუბრებთ, რაც ეხება ბათუმის თვითმმართველობას, ამ შემთხვევაში საკრებულოს საქმიანობას. ყველას გვახსოვს 3 დეკემბრის ამბები, როდესაც პირველი სხდომა იყო ჩანიშნული ახალი საკრებულოს, ვერ მოხერხდა მისი ჩატარება, რადგან ფორუმი ვერ შედგა. ნაციონალურმა მოძრაობამ და ასევე ლელოს წარმომადგენლებმაც დატოვეს სხდომა. ჩვენ გვახსოვს, რომ ძველმა საკრებულომ დაჩქარებული წესით მიიღო შემდეგი წლის ქალაქის ბიუჯეტი. საინტერესოა, ვთქვათ, თქვენი შეფასებით ეს სამართლებრივად რამდენად სწორი გადაწყვეტილება იყო და თუ უკვე სხვა კუთხითაც შევხედავთ სამომავლოში, როგორ წარმოგიდგენიათ, რომ უკვე ახალი მოწვევის საკრებულომ მონიტორინგი გაუწიოს ძველი მოწვევის საკრებულოს მიერ მიღებულ ბიუჯეტს? მოგესალმებით. დღევანდელმა მოვლენებმა, რაც დაიწყო საკრებულოში, გამოავლინა ძალიან ბევრი სამართლებრივი ნონსენსი. არა მხოლოდ სამართლებრივ სიტყვაზე, პოლიტიკურ ჭრილშიც კი დაგვანახა, თუ რამდენად შეიძლება პოლიტიკური ველი იყოს ორიენტირებული დემოკრატიულ ღირებულებების განვითარებაზე, მის გათავისებაზე და საზოგადოებისთვის ასე თქვა სწორად წარმოჩენაზე. ძველი საკრებულოს მიერ მიღებული ბიუჯეტის დამტკიცება არის სამართლებრივი ნონსენსი. შეიძლება კანონმდებელს, როდესაც ქმნიდა თვითმმართველობის კოდექსს, ამაზე მუშაობდა, ვერც კი წარმოედგინა, რომ ამგვარ პოლიტიკურ ველში შეიძლება აღმოჩენილიყო რომელიმე მუნიციპალური საკრებულოს საქმიანობის ფორმატი. როდესაც ძველმა საკრებულომ დაინახა, რომ გარკვეული სამართლებრივი ჩიხი შეიქმნა ბიუჯეტთან მიმართებით, მას უნდა მიიღო გადაწყვეტილება დემოკრატიული ღირებულებითი გადმოსახედიდან და ეს უნდა ყოფილიყო სწორი აქცენტებით გაკეთებული. ანუ მას უარი უნდა ეთქვა მეხუთე წლის ბიუჯეტის დამტკიცებაზე. თვითმმართველობის კოდექსი დადგენილ ნორმებს აკმაყოფილებს, მაგრამ ფართო განმარტებით კონსტიტუციური პრინციპებიდან გამომდინარე, ეს არ იყო აბსოლუტურად კანონიერი და არ იყო პოლიტიკურად მიზან შეწონილი. დღევანდელ მუნიციპალიტეტის საკრებულოს რა ბერკეტი და მექანიზმები აქვს? თუ შევხედავთ, ოპოზიციური უმრავლესობა გარკვეულ წილად იყო იმ სამწუხარო რეალობამდე, როდესაც გარდაიცვლებოდა ერთ-ერთი საკრებულოს წევრი. საკრებულოს წევრის გარდაცვალებამ ცხადია შექმნა გარკვეული პოლიტიკური ბალანსი. ეს ბალანსი არის 50-50, მოდი ასე ვთქვა, 17-17, რაც ცხადია საჭიროებს ერთი გადამწყვეტი ხმისუფლების მოპოვებას და ეს არჩევნები, რომელიც არის დაგეგმილი მაისში, ამ პოლიტიკურ ველს ფაქტობრივად შეცვლის. მაგრამ როგორ შეიძლება მივიდეთ არჩევნებამდე, მანამ სანამ მუნიციპალური ორგანო დაკომპლექტება სრულფასოვნად? მე ვფიქრობ, ამ დროს გაცილებით მეტი გონიერება მართებს პოლიტიკურ უმრავლესობას, ქართულ ოცნებას, რომ გამონახოს ოპოზიციასთან თანამშრომლობის ასე თქვა ველი. მე პირადად, როგორც ინდივიდუალური დამკვირვებელი, ცხადია, არა ვარ მომხრე პოლიტიკური ბოიკოტის იმ ფორმის, რომელიც საკრებულოს ფუნქციონირებას ფაქტობრივად პარალიზებას უკეთებს. და რატომ? არც ერთი ამომრჩეველი, როდესაც მიდის საარჩევნო ურნასთან და იღებს პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, მისი მოლოდინი არის გარკვეული ფუნქციური როლის განხორციელებისკენ, ხო? არავინ არ ფიქრობს, თუ მე ვინმეს ვირჩევ, ის შეიძლება ხვალ არ შევიდეს საკრებულოში. არ აქვს მნიშვნელობა რა პოლიტიკური გადმოსახედიდან შევაფასებთ ამ პროცესს. და კიდევ ერთხელ ხაზგასმული მინდა აღვნიშნო, მე ვარ ინდივიდუალური ერთი ამომრჩეველი, რომელიც ფიქრობს და მხარს უჭერს,
რომ პოლიტიკური პროცესები უნდა იყოს პოლიტიკურ ორგანოებში გადაწყვეტილი. თავმჯდომარის საკითხი არის, გიორგი, ასევე აქ ძალიან მნიშვნელოვანი ხო თავმჯდომარის არჩევის საკითხი? ხადია, საკრებულოს თავმჯდომარის არჩევა არის, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ძალთა ბალანსის გამოხატულება. და ვინაიდან ოპოზიცია თვლის, რომ მას გარკვეულწილად ჰქონდა ეს პოლიტიკური უმრავლესობა მას საკრებულოში, აქვს პრეტენზია ყავდეს მისი წარმომადგენელი. მაგრამ აქ გასათვალისწინებელია მეორე გარემოება, ხომ? ჩვენ პოლიტიკური პარტიათა სიმრავლე მეტნაკლებად ბათუმის საკრებულოში გვაქვს და ამ დრომდე ჩვენ არ ვიცით ამ ოპოზიციური პარტიების პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომელი კანდიდატის მიმართ არის ხარდაჭერა გამოხატული. არსებული რეალობიდან თუ შევაფასებთ, ეს ოპოზიციური უმრავლესობა არც პოლიტიკურ ოპოზიციურ პარტიას არ აქვს და ცხადია, ეს პოლიტიკური კრიზისი უკვე საკრებულოში არის შექმნილი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ პირველი ეტაპი რაც უნდა დავძლიოთ, ეს არის საკრებულოს ფუნქციონირება, მიუხედავად იმ მოცემულობაში, რომ ჯერ კიდევ უხუცესი წევრი არის, ასე ვთქვათ, ნომინალური ფიგურა საკრებულოს თავმჯდომარის პოზიციაზე და ის მართავს და უძღვება საკრებულოს საქმიანობას. ეს პროცესი უნდა გაგრძელდეს, მანამ სანამ პოლიტიკური პარტიები გარკვეულ შეთანხმებამდე მივლენ. მაგრამ თავად მნიშვნელოვანი რა არის? პოლიტიკური შეთანხმება უნდა ამოვიდეს ისევ ქალაქის ინტერესებიდან გამომდინარე. ჩვენ დღეს ძალიან ბევრი სამართლებრივი ნონსენსი დავინახეთ. აი ეს სამართლებრივი ნონსენსი და სამართლებრივი ჩიხში გულისხმობ იმას, რომ გარკვეული პროცესი გრძელდება გონივრულ რაღაც ეტაპამდე, მაგრამ რა ხდება ამ გონივრულ ეტაპის მერე ჩვენ საკანონმდებლო ჩანაწერს ვერ ვნახავთ. აი პირობითად, როდემდე შეიძლება იყოს საკრებულოს უხუცესი წევრი, საკრებულოს თავმჯდომარის ნომინალური ფიგურა და მართავდა საკრებულოს. ეს პროცესი შეიძლება პოლიტიკურ ჯგუფებს, გარკვეულ პოლიტიკურ ჯგუფებს ხელს აძლევდეთ, იმიტომ რომ უმრავლესობა არ ყავთ და ცხადი ახლა ქართული ოცნებისთვის მიუხედავად არარჩეული საკრებულოს თავმჯდომარის ვითარებისა, მისი წარმომადგენელი უზრუნველყოფს ამ საკრებულოს მართვას. ოპოზიცია აღმოჩნდა გარკვეულ პოლიტიკურ ჩიხში, მაგრამ ეს პოლიტიკურ ჩიხის ობიექტური რეალობიდან გამომდინარეობს. ამიტომ დღევანდელ მოცემულობაში ისევ ქალაქის ინტერესებიდან გამომდინარე უნდა იხემძღოლოს თითოეულმა პოლიტიკურმა პარტიამ. ჩემი ვარაუდით გაგრძელდება იმ მაისამდე, ანუ სანამ ჩატარდება მაჟორიტარის არჩევნები ბათუმში და შეივსება ის ვაკანტური თანამდებობა, მანამდე სამართლებრივად გვეყოლება უხუცესი წევრი საკრებულოს თანამდებობაზე, ვინაიდან სამართლებრივი, ასე ვთქვათ, მონახაზი კანონის დონეზე არ არსებობს, როდემდე შეიძლება მართოთ. რიგარეში არჩევნების დანიშნვის, ანუ საკრებულოს დაშლის ერთადერთი სამართლებრივი მექანიზმი არის, როდესაც საკრებულო ზედიზედ 6 თვის განმავლობაში არ შეიკრიბება, ან საკრებულო წევრთა რაოდენობა შემცირდება, და მესამე ვარიანტი, როდესაც ბიუჯეტს ვერ ამტკიცებს საკრებულო ზედიზედ 3 თვის განმავლობაში. ყველა ჩამოთვლილი გარემოება, მე ვფიქრობ, დარჩება ერთი მომენტი, როდესაც საკრებულოს საქმიანობა ან მუნიციპალიტეტის ორგანოს საქმიანობა საფრთხეს უქმნის ქვეყნის სუვერენიტეტს, საფრთხეს უქმნის კონსტიტუციური უფლებამოსილების განხორციელების რისკები არსებობს და ბევრი სამართლებრივი კომპონენტი, რომელიც ფაქტობრივად თუმცა ეხლა რა რისკი დგას, თქო, ამ 4-დან რომელი შეიძლება რომ მე ვფიქრობ არც ერთი. ერთადერთი მომენტი რჩება ალბათ ზედიზედ 6 თვის განმავლობაში საკრებულო ვერ და არ შეიკრიბოს, მაგრამ მე ვფიქრობ ესეც უკვე როგორ ვთქვა, უფრო პოლიტიკური პროცესია ვიდრე სამართლებრივი და რატომ 6 თვის განმავლობაში ფაქტობრივად ჩვენ ახალი არჩევნები გვაქვს. ამიტომ ეს პროცესი ისეც მიიყვანს თვითდინებამდე მიიყვანს. თვითდინება მიიყვანს იმ კონკრეტულ კანონზომიერებამდე, როდესაც შეიძლება მიიღოთ არჩევნები, აირჩეს ახალი წევრი და ფაქტობრივად ახალი წევრი გადამწყვეტი ხელისუფლების მქონე პირი ნორმალიზებაში მოიყვანს ამ საკრებულოს მუშაობას და ფუნქციონირებას. გადაბირების საკითხებზეც უნდა გკითხოთ თქვენ. მე შეეხება თქო გიორგი გახარეს პარტიიდან ერთ-ერთი წარმომადგენლის დატოვებას ამ შემთხვევაში პარტიის და ის როგორც ამ შემთხვევაში დამოუკიდებელი დეპუტატისა გვევლინება და შემდეგ ნუგზარ ფუტკარაძის ირგვლივ გამითარებული მოვლენები საუბარი არის ჩანაწერზე რომელიც გავრცელდა და თქვა სავარაუდო მოსყიდვის ფაქტზე ასევე საკრებულოში როგორც ვახსენე 3 დეკემბერს ჩანაწერის სტომაზე ნაზი ფუტკარაძემ ნუგზარ ფუტკარაძის დამაც თქვა და ისაუბრა დააკავშირა ამ შემთხვევაში მისი ძმის გარდაცვალება დაუკავშირა შანტაჟს. თვითონ ეს პრაქტიკა უკვე არჩეული, უკვე ლეგიტიმაციის გამოცხადებული, ვთქვათ, საკრებულოს წევრების გადანაცვლება, გადმონაცვლების, ვთქვათ, ერთი ბანაკიდან მეორე ბანაკში. რას გულისხმობს ეს ყველაფერი? პოლიტიკური ხარაკერი, როდესაც საკრებულოს წევრი ძალიან მოკლე ვადაში იღებს გარკვეულ გადაწყვეტილებას და ტოვებს საკუთარ პარტიას, ტოვებს იმ პოლიტიკურ ჯგუფს,
რომის დახმარებითაც არჩევნებში იღებდა მონაწილეობა და ამ მომჩევლმა სწორედ მას ხარი დაუჭირა გარკვეული პოლიტიკური სიმპათიით. Და ცხადია, ეს პოლიტიკური ხარაკირი თუ პოლიტიკოსი გეგმავს გრძელვადიან პერსპექტივაში საქმიანობას, მისთვის აი ყოველ შემთხვევაში უკვე ფაქტობრივად პოლიტიკური სიკვდილია. რაც შეეხება გადაბირებას, პოლიტიკური კულუარული შეხვედრები ან საუბრები ყოველთვის იყო ქართულ პოლიტიკურ რეალობაში. ამ პოლიტიკურ რეალობას ცვლის ისევ და ისევ ამ მომრჩევლის დამოკიდებულება. თუ პარტია ან პოლიტიკოსი ხვდება, რომ მისი ნებისმიერ გადაწყვეტილება სამომავლო პერსპექტივით არის წამგებიანი, ხშირ შემთხვევაში ეს არის შემაკავებელი ფაქტორი, რომ პოლიტიკოსმა არ მიიღოს იმგვარი გადაწყვეტილება, რაც შეიძლება მას ჩაითვალოს პოლიტიკურ უპატრონობაში საკუთარ ამ მომრჩევლთან. მაგრამ საგანგაშო ამ შემთხვევაში ჩვენ რაც ვნახეთ, ერთ-ერთ კანდიდატთან მიმართებით იყო ფორმა გამოხატული. ხომ ეს არისო პოლიტიკური დისკუსიის საგანი, ეს არისო იმგვარი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, განხილვის თემა, რაც შეიძლება კოლუარებში ხშირად ყოფილა და არსებულა. ეს იყო საუბარი მიზანმიმართული გარკვეული გავლენის მოსახდენად, რომელიც ატარებდა მერკანტილურ ხასიათს, ხო? იყო საუბარი ფინანსურ სარგებელზე, იყო საუბარი გარკვეულ პოლიტიკურ გავლენებზე და ასე შემდეგ. ეს პროცესი, რაც ჩვენ ვნახეთ და მოვისმინეთ, ობიექტურ მეუკერძებელ და ობიექტური გამოძიების მიერ უნდა იყოს გამოძიებული. და რაც მნიშვნელოვანია, ძალიან ეფექტურად და შემჭიდროებულ ვადებში, ვინაიდან ამან უნდა მოხსნას ყოველგვარი კითხვა ამ პროცესთან დაკავშირებით. თუ ეს პროცესი ჩვენ ამგვარი ფორმით დავტოვებთ, ცხადია სამომავლოდ ყოველგვარი პოლიტიკური პროცესი იქნება სწორედ ამგვარი გავლენების მატარებელი. ხომ თუ ჩვენ არ ვნახავთ სუბიექტს, რომელიც დაიჭება ამგვარი ქმედების გამო, ის პასუხსაგებს როგორც სამართლებრივად კანონის წინაშე, ისე საკუთარი ამომრჩევლის წინაშე, ჩვენ შეიძლება რეალობა უფრო მძიმე მივიღოთ. ხოლო ის რაც ვნახეთ არის აბსოლუტურად მიუღებელი და გამოძიება არ აქვს მნიშვნელობა, ვინ რა ფორმით კომუნიკაციობდა. რაც მოვისმინეთ, ეს უკვე შეიცავს დანაშაულის ნიშნებს. საკრებულოს საქმიანობა და ასეთ მმართველობაში არსებული საქმიანობა უნდა იყოს გამჭვირვალე და მასში მაქსიმალურად უნდა მონაწილეობდეს მოქალაქეები, ხო? თუ საუბრობთ დემოკრატიაზე, ეს აუცილებელი პრინციპია. მათ შორის ბიუჯეტის მიღების საკითხი, სადაც უნდა იყოს განხილვები და თქვა თუ მოქალაქეს აქვს კითხვები ამ კითხვებზე პასუხი უნდა გაეცეს და რა თქმა უნდა განაშენიანების საკითხი, თუ ქალაქზე ვსაუბრობთ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა, ალბათ ეს ადგილიც ახლა სადაც ვართ, არის ლოგიკური გამოძახილი მწუხილების, რომელიც ქალაქის მოსახლეობის კონკრეტულ ნაწილს აწუხებდა და ხედავდა საფრთხეებს, ხო, მათ შორის კანონე, ვთქვათ, ნებართვის მიცემა გარკვეული ტიპის მშენებლობაზე და ასე შემდეგ. ამით იმის თქმა სურს, რომ საკრებულოს აქვს ძირითადად ძალიან დიდი სამუშაო თვალსაზრისით და მონაწილეობის, ვთქვათ, თანამონაწილეობის პროცესს გულისხმობს გადაწყვეტილების მიღებაში. თქვენი აზრით, დღევანდელი ფორმაციის საკრებულო სამომავლო გადაწყვეტილებების კონტექსტში რა უნდა გაითვალისწინოს, რაც ვთქვათ არ გაითვალისწინა წინამოწევის საკრებულომ და რა მიმართულებით აქვს მას რეალურად სამუშაო? საკრებულო პირველში გადაწყვეტილებებს იღებს კანონის შესაბამისად. და მინდა გითხრათ, რომ ნებისმიერი საკითხი, რომელიც რეგულირების სფეროში შეიძლება იყოს კანონის თანახმად, ეს ამარტივებს იმ პროცესს, რომ ყოველდღურად ჩვენ არ გვიწევდეს დისკუსია რა არის მნიშვნელოვანი, რა არის პრიორიტეტული და ასე შემდეგ. მარტივი მაგალითი რომ მოვიყვანოთ, ეს მშენებლობა არის თუ არა სამართლებრივად სწორი? ყველამ ნახეთ, რომ სამართლებრივ კონტექსტში ვერ ჯდება. ამიტომ პირველ რიგში საკრებულომ სამართლებრივ საკითხებით უნდა დაიწყოს ნებისმიერ პრობლემის გადაწყვეტა. ის, რაც რჩება პოლიტიკური დისკუსიის საგნად, უნდა გამოიტანოს ფართო განხილვის საგნად, უნდა აქციოს. ეს მოხსნის შემდგომ ყოველგვარ პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, დისკუსიას, იყო თუ არა მიზანშეწონილი მაგალითად 6 მაისის პარკში ქვის სკამების განთავსება. ანუ ეს იმდენად მიზანშეწონილობის საკითხი არის, რომ ამ ნაწილში ალბათ სჯობია ნებისმიერმა პოლიტიკურმა ჯგუფმა საკითხის განხილვა გამოიტანოს ფართო საჯარო განხილვა და დისკუსია მეტად მოაწყოს, რაც აკლია. აკლდა ყოველთვის ჩვენს, ასე ვთქვათ, ადგილობრივ მუნიციპალიტეტის უწყებებს. ეს აღმასრულებელ ორგანოზე შეგვიძლია ვთქვათ და წარმომადგენლობით ორგანოზეც. დღევანდელი ტექნიკური შესაძლებლობები გვაძლევს იმის რესურსს და შესაძლებლობას, რომ ადამიანების აზრი გაცილების სწრაფათა უფრო მარტივად გავიგოთ, ვიდრე წლების წინ იყო, ხო? ხშირად არის პრობლემა ფართო შეკრებების, ფართო იდეების და აზრების მოსმენის, მაგრამ როდესაც არსებობს ინტერნეტიზაცია, ქალაქში გაცილებით მაღალია, მეტ ადამიანს მიუწვდება ინტერნეტზე ხელი, აზრის კითხვა და კონკრეტულ დისკუსია გაცილებით იოლია. დღევანდელი გადმოსახედით, მე ვფიქრობ, პოლიტიკური ველი უნდა დაიცალოს პოლარიზებისგან და პოლიტიკური კრიზისი, რაცაც, ასე ვთქვათ, ბოლო წლებია ვადენ თვალს, იგივე
საკანონმდებლო ორგანოში, პარლამენტის დონეზეც და ადგილობრივ მუნიციპალურ დონეზე. მე ვფიქრობ, გამოწვევა საზოგადოებას გაცილებით მეტი აქვს დღეს, ვიდრე პოლიტიკური კრიზისით მიღებული შედეგებია. ხო, მე შედეგები გავლენას ახდენს თითეულ ადამიანის სოციალურ მდგომარეობაზე, ფაქტორზე, ეკონომიკურ პროცესებზე და ასე შემდეგ. და მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკური კრიზისის ეს ველი, რომელიც გვაქვს ჩვენ ბოლო წლებია, უნდა შეიცვალოს და პოლიტიკური პარტიებმა უნდა შეცვალონ დღის წესრიგი. მე ვფიქრობ, საზოგადოების დაკვეთა დღეს მაინც არის ის, რომ ჩვენ ვისაუბროთ საგნობრივად საკანონმდებლო ორგანოში, წარმომადგენლობით ორგანოებში, ვიდრე ბოიკოტი გამოუცხადოთ და არ მივიღოთ მონაწილეობა მის საქმიანობაში, ვინაიდან ეს პროცესები განგრძობით ჭრილში თუ შევაფასებთ, უფრო დიდ ნეგატიურ შედეგებს მატარებელია, ვიდრე ის შედეგები, რასაც ამ პოლიტიკური კრიზისით კონკრეტული პარტიები იღებენ. და თუ ჩვენ თვალს გავადევნებთ ჩვენ პარტნიორებისას უფრო მოწოდებებს, თუ თვალს გავადევნებთ ბოლო წლებში მიმდინარე მოვლენებს, მუდმივად არის მოწოდება იქეთკენ, რომ ჩვენ შევცვალოთ პოლიტიკური დღის წესრიგი. პოლარიზება და პოლიტიკური კრიზისები უნდა გადავწყვიტოთ დისკუსიის ფონზე. ზედა გერგი მნიშვნელოვანია, რომ კონკრეტულ პარტიულ ინტერესს ამ შემთხვევაში, თუ ქალაქზე ვსაუბრობთ, ქალაქის საუკეთესო ინტერესი არ ემსხვერპლოს და არ დაზრალდეს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ საუბრისთვის და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ წალენჯიხის მუნიციპალიტეტი განსაკუთრებული ყურადღების ცენტრში მოექცა. მუნიციპალიტეტით დაინტერესდნენ როგორც რიგითი მოქალაქეები, ასევე ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები. მაგალითად, საუბარი დაიწყო წალენჯიხაში ბიზნეს გარემოს ხელსაყრელობის შესახებ. წამოვიდა არაერთი ინიციატივა მუნიციპალიტეტის განვითარების კუთხით, თუმცა ამ ყველაფრის მიღმა არსებობს მნიშვნელოვანი გარემოებები. ჩვენ დავინტერესდით, თუ როგორ ვითარება წალენჯიხის მუნიციპალიტეტში, რა ყოფით პრობლემებს აწყლებიან აქ სოფლად მაცხოვრებლები გაძლიერებისა და განვითარების რა პერსპექტივას ხედავენ ისინი. პირველ ამბავს ნინო ფიფია მოგვიყვება, ის საოკუპაციო გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფელ ოლორში ცხოვრობს. მოგესალმებით, მე ვარ ნინო ფიფია, 24 წლის, ცხოვრობ წალენჯიხის რაიონ სოფელ ოლორში. ამჟამად ვარ უმუშევარი და იმედია ეს ბევრი ხანი არ გაგრძელდება. წელს დავამთავრე მაგისტრატურა, პროფესიით ვარ ეკოლოგი. უნივერსიტეტის შემდეგ დაბრუნება იმიტომ გადავწყვიტე, რომ ჩემს მიერ მიღებული ცოდნა და გამოცდილება მომეხმარა ჩემი სოფლისთვის და ჩემ სოფელს დავგმოდი გვერდში იმით, რითაც შემეძლებოდა. ამჟამად მონაწილეობ ფერმერ ქალთა ეკონომიკური გაძლიერების პროექტის ფარგლებში, მუშაობთ გაეროს ქალთა ორგანიზაციასთან და ორგანიზაცია ნეფასთან ერთად. კერძოდ ვიკვლევთ სოფელში არსებულ საჭიროებებს. ამასთან ერთად ჩვენ ჩავატარეთ კვლევა და ჩავთვლით ჩვენი სოფლის ქალბატონები და ახალგაზრდები. ჩვენ ეს კვლევა ჩავატარეთ ონლაინ. იყო რამოდენიმე საკითხი განხილული და მოსახლეობამ აირჩია ის პრობლემები, რაც თვითონ უჭირდათ. ერთ-ერთი პრობლემა იყო ტრანსპორტის არარსებობა. სოფელს არ ყავს ტრანსპორტი არც მუნიციპალიტეტთან და არც ზუგდიდთან. დადის მარტო კერძო მარშრუტკა, რომელიც ახლა შიგადაშიგ დადის და ყოველ მეორე დღეს მოძრაობს და ყოველ მესამე დღეს და ასევე ძალიან გაძვირდა ტრანსპორტირების საფასური. ერთი გზაღირს 5 ლარი და შესაბამისად ორი გზაღირს 10 ლარი. ასევე ამ პრობლემებთან ერთად იყო ფეიბოქსის არარსებობა, იმიტომ რომ ელემენტარული კომუნალურები რო გადაიხადოს მოსახლეობამ, უწევთ ჯვარში წასვლა და მოგეხსენება ჯვარამდე არის 7 კილომეტრი. ერთ-ერთი პრობლემა არის კიდევ სოფლის და არა მარტო ჩვენი სოფლის, არამედ გარემოს პრობლემაც არის ის, რომ ჩვენ სოფელში არ არის სანაგვე ურნები. ნაგვის ურნების არარსებობის გამო ხდება სოფლის დანაგვიანება. ნაგვიანდება როგორც ნიადაგი, ასევე ჰაერი და ასევე წყალი. საფთია კუცელი ჩვენ სოფელში საერთოდ არ არის და ადამიანებმა მედიკამენტები რო შეიძინონ, უნდა წავიდნენ ჯვარში, უნდა წავიდნენ ზუგდიდში. ხოლო რაც შეეხება სურსათის მაღაზიებს, რამოდენიმე მაღაზია არის, მაგრამ ის იქ არ არის ისეთი პროდუქტები, რაც ადამიანს და მოსახლეობას სჭირდება. გამყოფ ხასთან ცხოვრება ეს ძალიან რთულია, იმიტომ რომ აქ ყველაფერი, ანუ ყველა რესურსის მოძიება და ყველა ინფორმაციასთან კავშირი არის ძალიან რთული და თუ მოდის რაღაც ინფორმაცია, ყველაზე ბოლოს მოდის. ძალიან კარგი იქნება სხვადასხვა ორგანიზაციები ჩამოსვლა და ჩართულობა, რათა უფრო გააქტიურონ აქ მცხოვრები ახალგაზრდები და იყოს ძალიან
საგრანტო ესე პროგრამები რო იყოს მცირედი მაინც იმისთვის რომ აქ მცხოვრები მოსახლეობა რამით მაინც დაკავდეს და თავიანთი სასოფლო სამეურნეო სფერო უფრო განავცონ. სამსახურის არარსებობამ გამოიწვია ახალგაზრდებისა და არა მარტო ახალგაზრდების არამედ უფრო ხანში შესული ადამიანების საზღვარგარეთ წასვლა და ასევე იმ სტუდენტებს რომლებმაც დაამთავრეს უნივერსიტეტი, სოფელში დაბრუნება აღარ სურთ, იმიტომ რომ აქ არ არის იმის პერსპექტივა, რომ სამსახური დაიწყონ. პანდემიამ ძალიან გაართულა სოფელში ცხოვრება და ძირითადად ქალი შრომა ერთი ორად უფრო გაიზარდა. პანდემიის დროს არ იყო ტრანსპორტი და მუნიციპალური ტრანსპორტის არარსებობის გამო ადამიანებს უწევდათ კერძო მანქანების აყვანა და მაგით სურსათის მოტანა. მოგეხსენებათ, ეს ყველაფერი კი დაკავშირებული არის დიდ ხარჯებთან და ამის საშუალება სოფელში მცხოვრებ ადამიანს ამ ეტაპისთვის არ აქვს. დისტანციურ სწავლებასთან დაკავშირებით ესეც ერთ-ერთი ძალიან დიდი პრობლემა იყო, იმიტომ რომ აქ არ არის კარგი ხარისხის ინტერნეტი. ზოგიერთ მოსწავლეს საერთოდ არ ჰქონდა კომპიუტერი და ზოგიერთს კი საერთოდ არ ჰქონდა წვდომა ინტერნეტთან. ჩვენ სოფელში ეს ერთადერთი შენობა არის, სადაც ბავშვები დადიან და აქ არის ორი წრე, ერთი არის ცეკვის წრე და მეორე კარატის წრე, მაგრამ როგორც ხედავთ, ამ კლუბს ძალიან სჭირდება რესტავრაცია და აქ არ არის ის პირობები, რაც ბავშვებისთვის არის ხელსაყრელი. და სოფელში ეს არის ერთადერთი ადგილი, სადაც მოსახლეობა იკრიბება და სადაც სხვადასხვა ღონისძიებები ტარდება. ვისურვებდი ისეთ გარემოს, სადაც ისყოფითი პრობლემები აღარ ყოფილიყოს, რაც დღეს აქაურ მცხოვრებ ადამიანებს აქვს. ასევე უფრო ყოფილიყოს მეტი პერსპექტივა, უფრო მეტი დასაქმების სფერო და არეალი და ის სტუდენტები დაბრუნებულიყვნენ სოფლებში, რომლებიც ამჟამად არიან სხვა ქალაქებში და თავიანთი ცოდნა გამოცდილება გამოიყენონ ჩვენი სოფლის გაძლიერებისთვის. სოფელში არ არის არც ერთი გასართობი ადგილი, კინოზე და თეატრზე საერთოდ ზედმეტი აქ საუბარი, ელემენტარული გასართობი პარკი არ არის, რომ ბავშვებმა დრო გაიყვანონ და გაერთონ. მიგრაციისა და დასაქმების პრობლემა მწვავედ დგას მუნიციპალიტეტის სხვა სოფლებშიც. შესაბამისად, ადგილობრივებისთვის დროული და საჭირო შესაძლებლობა აღმოჩნდა გაეროს ქალთა ორგანიზაციისა თუ სხვა ფონდების მიერ ინიცირებული პროექტები. ამ კუთხით მიღებული სხვადასხვა საგრანტო დაფინანსება საგრძნობლად აუმჯობესებს თემის ცხოვრებას. ჩვენმა შემდეგმა რესპონდენტმა ნონა კვარაცხელიამ სწორედ სხვადასხვა ორგანიზაციის მხარდაჭერით შეძლო საჭირო ტექნიკის მობილიზება და სამკერვალო სალონის გახსნა სოფელ ჩკალში. ნონა კვარაცხელიას თავისი საქმის როგორც ცოდნის გავრცელება, ასევე სოფლის ცხოვრების დონის გაუმჯობესება სურს. მე ვარ ნონა კვარაცხელია, ცხოვრობ წალენჯიხის მუნიციპალიტეტის სოფელ ჩკალში. გახსნილი და დაფუძნებული მაქვს 2013 წლიდან სამკერვალო სალონი, სადაც მუშაობ დღემდე კერავთან ერთად. ჩემ სოფელში მუშაობდი 2013 წლამდე კოლმეურნეობის მთავარ ბუღალტრად. კოლმეურნეობის მოშლის შემდეგ დაარჩივი მუშევარი და შვილები ორივე ჩაირიცხა უფასოზე თბილისში. შვილებთან ერთად წავედი და მუშაობას ვაგრძელებდი იქ არასამსახურის განხრით, არამედ შვილებთან ერთად თავი რო გაგვეტანა, უმუშევრად რო ვიყავით დარჩენილი. შვილებმა სწავლა რო დაამთავრეს, შემდეგ მე და ჩემი მეუღლე წამოვედით აქ. სამსახური არ მქონდა, პენსიონერი არ ვიყავი, უნდა გამეკეთებინა რაღაც ისეთი, რომ შემოსავალი შემომეტანა ოჯახში და გორჩინა თავი. წალენჯიხის რაიონში წამოვიდა პროექტი უსაიდ ნეოს მიერ, ჭრაკეროა, სტილისტი და კულინარია. მე ბავშვობიდანვე მიყვარდა ჭრაკერვა და გადავწყვიტე ამ კურსებზე მევლო. 3 თვის განმავლობაში ვიარე ჭრაკერვის კურსებზე, გავხდი სერტიფიცირებული, მოვიგე გრანტი და მიიღე საკერავი მანქანა. ამ საკერავი მანქანით გავხსენი სამკერვალო ჩემ სოფელში, სადაც არ იყო სამკერვალო საერთოდ. არც ჯგალში იყო სამკერვალო და არც მეზობელ სოფლებში. ერთი მანქანით დავიწყე მუშაობა, ამის შემდეგ წამოვიდა კიდევ პროექტები. კიდევ მივიღე მონაწილეობა აწარმოე საქართველოში. აწარმოე საქართველო მომცა კიდე საკერავე მანქანა ჯუკი და
ავერლოკის მანქანა ჯასკი. მონაწილეობა მიიღე ფერმერთა ასოციაციის პროექტში, რომელმაც დამაფინანსა 2017 წელს და გადმომცა საკერავ მანქანა ტყავის ველესი, რომელზეც მუშაობთ ძალიან კარგად. ამითი, ესე იგი, მე გავაფართოვე ჩემი სამკერვალო და ავიყვანე მკერავი, ჩემ მეგობარი ქალბატონი, რომელიც დღესაც მუშაობს ჩემთან ერთად. პანდემიის შემდეგ დამეტყო ძალიან. ერთი ბელა ვერ მოდიოდა ჩემთან მეგობარი ქალი, რომ მუშაობს დღესაც ჩემს გვერდით რომ არის, მეორე სოფლიდან უნდა მოსულიყო. როგორ წამოვიდო და პანდემია ძალიან ისეთი ყველას გვეშინოდა. ეხლა არ არის ისე და მაშინ ძალიან ისე შიშის ქვეშ ვიყავით. დავიწყე პირბადეების შეკერვა. მაგრამ შემეშინდა და დრო და დრო გამოვდიოდი, დავკეტავდი, გამოვდიოდი, დავკეტავდი. ეხლა უკეთესი მდგომარეობაა ყველანაირად. რომ ჩემ სამკერვალოსთან ახლოს არის სკოლა, საშუალო სკოლა, საჯარო სკოლა. ბავშვებთან მუშაობა, მე მქონდა ესეთი პროექტი, სადაც ხუთი ბავშვისთვის უნდა მესწავლებინა ჭრა კერვა მინიმალურ დონეზე. ხუთის მაგივრად ჩემთან მოდიოდა 15, ისე უხაროდათ ბავშვებს და მეც ახლა სულით და გულით ვასწავლიდი. ახლა მაქვს იდეა, რომ სკოლის მოსწავლეებთან რომ მქონდეს მუშაობა, რომ შემეძლოს იმათთან გაკვეთილების ჩატარება, თეორიული სწავლება ჭრაკერვის და პარალელურად გადმოვიყვანთ პრაქტიკულ მეცადინეობაზე, ვინაიდან ახლოს არის სკოლასთან. ჩვენ სოფელში მუშაობენ ქალები, ასეა თუ ისეა მაინც, მაგრამ უფრო მეტი ქალი გასულია საზღვარგარეთ. ხილის გადამამუშავებელი ქარხანაა ჩვენთან, ჩვენ სოფელში, აგერ ორნაბიჩი და იქაც მუშაობენ, ორი სმენა აქვთ და დილის სმენა და ნაშუადღებს. საჯარო მოხელები მუშაობენ თავიანთ სამსახურში და დიასახლისობას უნდათ ქალებს, დიასახლისობას რო შეუთავსონ რაღაც სამუშაო, მაგრამ რა, თხილი რა, ერთი თვე მაქსიმუმი, თხილის მობოჭვა, მეტი არაფერი. ჩვენს ასეთი კარგი სოფელი გვაქვს და ინტერნეტი არ არის. გაზი შემოყავთ. წყალი ყველა სოფელში, ყველა იმაში უბანში არ არის. ერთი კარგი შენობა რატომ არ უნდა გქონდეს, რომ ყველაფერი მოთავსდეს იქ და გემრიელად გრძნობდეს ადამიანი თავს იმ შენობაში რო შევა. სამკერვალოც, სალონიც, ფეხსაცმლის შეკეთებაც, ათასნაირი. მე მაქვს ახლა იდეა, რომ აი იმისი ლეიბების და საბნების გადასამუშავებელი სამქრო ქვია იმას, ისეთი კარგი დანადგარია, მაგრამ სად უნდა წავიღო? აი მოვიგე პროექტი, სად? მე ჩემი მიწა არ მაქვს. გალის წინსვლა მინდა, იმიტომ ვარ აქ. და იმიტომ მინდა ჯგალში იყოს კარგი შენობა, ჯგალში იყოს კარგი სამკერვალო, კარგი სალონი, კარგი ფეხსაცმლის შეკეთების მომსახურების სფერო, რომ იყოს კარგად ყველაფერი. და მე მგონია, რომ მივაღწევ მიზანს. როზეტა მოსიძე სოფელ ეწერფერდში ცხოვრობს. ეს სოფელი საოკუპაციო გამყოფი ხაზიდან დაახლოებით 4 კილომეტრით არის დაშორებული. როზეტას საწუხარიც ერთი შეხედვით ძალიან ყოფით, თუმცა სოფლისთვის სასიცოცხლო საკითხებს უკავშირდება. ამ დრომდე სოფელში არ არის მოწესრიგებული დასუფთავების საკითხები, ასევე წყლისა და ტრანსპორტის სისტემა. დღემდე საყოფაცხოვრებო ნარჩენების შეგროვება და გადაყრა მთელ რიგ ყოველდღიურ დისკომფორტთანაა დაკავშირებული. ვარ როზეტა მოსიძე. მუშაობ ეწერფერდის საბავშვო ბაღში, ნომერ 2-ში. წარმოადგენ ჭალის თემს. ვარ გაეროს ქალთა გაერთიანების ორგანიზაციის წარმომადგენლები ფონდ ნეფასთან ერთად. შენობაში გვაქვს ბაღიც, გვაქვს დაწყებითი სკოლა. კიდე ამ ჩვენს შენობას, როგორც იცით, მიეცა ტოლვილებსაც. ველოდებით ახალ შენობას, იმიტომ რომ აი აქ ჩვენს ახლო დარი აშენებული მაღალი ძაბვის ზანძა.
და თუ დაამტკიცა ექსპერტმა და თუ იქნა გადაწყვეტილება, რომ უნდა გადაიტანონ ჩვენი შენობა, იქნება ალბათ მალე ეს. ვინც მოხდა მანძის ახლო-მახლო ფარგლებში, ვისაც მისცეს თანხები და აწყობდათ ეს თანხები, გადავიდნენ საცხოვრებლად სხვა ადგილას. მე აქ ცხოვრობ, აქ დავიბადე, აქ ეს მიწა და თავიდან ვარ აქანე, ხო? და იმიტომ ჩემი საფუძველი აქედან როა და სხვაგან რო გადავიდე, ამ საფუძველს ხო ვერ წავიღებ, ამ სახლს ვერ წავიღებ ვერაფერი და იმის შესაბამის თანხებს არ მისცეს, არ დააღმაყოფილეს ამ ელექტროკომპანიებმა და იმიტომ მიდიოდა ძალიან დიდი ბრძოლა, რა ვიცი, რა და სად რა ვის არ მიმართეს, მაგრამ არ არიან რამდენიმე ოჯახი არ არის დაკმაყოფილებული. პირველ რიგში ჩვენ გვინდა გზა, რომ მიხვიდე ყველგან, თუდად რო გახდე, ხო უნდა გაგიყვანოს ვიღაცა, ხო უნდა მოვიდე სასწრაფო, ხო რაღაცა პირველი დახმარების ნივთები არ გინდა, საჭმელი, სასმელი რაღაცა, ხო უნდა გავიდეთ სადღაც. ჩვენ ვართ უბანი, არ ვართ ქალაქთან, გვაშორებს 7 კილომეტრი. ჯვარი არის ჩვენი ქალაქი, რაიონი მითუმეტეს 20 კილომეტრია რაიონამდე. მე ვარ ბაღში, ვმუშაობ და მყავს ბავშვები ისეთი, რომ რომელსაც პამპერსი უკეთია, რომელიც ხომ და გადავაგდო ეს სადღაც, რომ არ ველოდო, მთელი დღე არ მოუგროვო და მშობელს არ გავატანო, შეიძლება წაიღე და გადაყარე სადღაც. ესეთებიც არის. და ამის გატანა გვიწევს თვითონ თანამშრომლებს, ვაგროვებთ პარკებში და მე რო გავდივართ ჯვარში, იქ უნდა ჩავყარო სანაგვე ურნეში, იმიტომ რომ ახლო-მახლო არც არ არის. არც მაღაზია გვაქვს, არც სამედიცინო პუნქტი გვაქვს. ჰქონდა ერთდროს ბიბლიოთეკა, ძალიან კარგი. თუ ვეღაცას ყავს ორსული და უჟვათან, ისეთი ავამტყოფი, რომ აი ვერ დავიკავებ, ხო? უნდა გაიყვანოს ჯვარში და იქ უნდა ყავდეს ვინმე ნათესავთან, ესეთი ისენი კიდევ გვაქვს მომენტები. თუ მოთოვა, ვერაფერი ვერ მოვა ჩვენთან. ინტერნეტის ქსელები თითქმის უმრავლესობას აქვს, აი თვითონ შეძენილი თუ არა, არ არის ჩვენთან, არ არის ისეთი, რომ რაღაცა ყველას აქვს თავისი ინტერნეტი უდგას. აი ახლა ბავშვები ხო პანდემიის დროს ყველა ჩაიჭედა სახლებში, არ იყო სკოლა, არ იყო ბაღი და ყველა სწავლობდა ონლაინ. და ეს რომ გადაიტვირთა ეს სილქნეთები, ეს ისენი საერთოდ ვერც სწავლობდნენ ბავშვები, ვერც ვერაფერს იზავდი. ჩვენი სოფელი ეწერფერდი არის თითქმის 4 კილომეტრში. 2008-ში თქვენ თუ ხო გახსოვთ, რო იყო ისეთი მომენტი იყო, რომ ჩვენ სოფელში ტანკები დადიოდა ყველაფერი, მაგრამ ნუ კი ვიყავით, აი შიშის ქვეშ რამ кайხანი რა, მაგრამ მე დაალაგდა და გავიდნენ. ბავშვებს ჰქონდათ დაფინანსება, საზღვის პირაზონის დაფინანსება, მაგრამ შარშან ეს დაფინანსება არ ვიცით რატომღაც მოგვეხსნა და რატომ მოგვეხსნა, ისეც ვერ გვიხსნიდნენ, რომ არ ეკუთნით. თუ ჯარი იდგა და შიშის ქვეშ ვიყავით, ბავშვები გავხიზნეთ რაღაცა, მაშინ რატომ ვიყავით საზღვის პირა ზონა? და ახლა რატო არ ვართ? დასაქმება აქ ჩვენთან არაფერი არ არის. აი, არის ბაღი, არის სკოლა. ვсё, მეტი არაფერი არა. უნდა სადმე თუ იმუშავო, უნდა წახვიდე ან ზუგდიდში, ან თბილისში, ან ქუთაისში, ან დიდ ქალაქებში სადმე დასაქმდე. ბევრი ახალგაზრდობა არის წასული დიდ ქალაქებში, რომ რაღაც თავის თავს მიხედოს. ჩვენთან არ არის, ჩვენ სოფელში არა, მაგრამ აი ფახულანი არის, ჩვენი გვერდით მდებარე სოფელი. იქ არის თხილის ქარხანა და აი იმ სეზონზე, როცა თხილი არის, იმ სეზონზე მუშაობს ქალები, უფრო მეტად ქალები რა, დასაქმებული არიან. არის ხეტყე კიდო არის, მაგრამ ეს სვანეთშია. მუშაობენ და იქეთ მიდიან კაცები. რო იქ რაღაცა კაპიკი მოიტანონ. ადამიანი თვითონ რომ სოფელში ცხოვრობ და როგორ არ აგაქეს. სოფელში რო ცხოვრობ, ამას ყველაფერს შრომა უნდა. ყველა შრომობს, მაგრამ ისე ამ მიწა იმ დონემდეა უკვე გამოფიტული, რომ არაფერი თითქმის არ მოდის რა და გვაქვს სეზონური შემოსავალი არის ჩვენი სოფლისი, აი თითქმის ახლო მდებარე სოფლებისი თხილი. ბაღში ყავს ამჟამად ყავს 18 ბავშვი და თანამშრომლები ვართ 6. სიხარულით მოყავს ბავშვები ბაღში, უხარიათ ბავშვებსაც, რა ქვია, თამაშობენ, რა ქვია, ლექსი თავის თავად რაღაც, მაგრამ ახლა ამჟამად, აი ამ პანდემიის დროს აგვიგრძალეს დღესასწაულები. ქონდა ეგ საქანელა სოკოს ავიდგიდო რაღაცა, მაგრამ ეს ყველაფერი დაძველდა, ყველაფერი უკვე გავიდა რა ხმარებიდან. ბევრი ადგილი ვიცი, სადაც აი დიდად კარგი სოფელი იყო, არაჩვეულებრივი იყო და მე ნელ-ნელა და ხალხმა დაივიწყა ის სოფელი. საერთოდ ერთი და აჰა ორი და სამი კაცი დარჩა. ისე არ მინდა, ჩვენთან კიდევ ბევრია წასული, მაგრამ თუ
საფელი აშენდა, უნდა დაბრუნდებიან და მაგ იმედი, რომ ჩვენც ვიქნებით კარგად და ეს ერთი სული გვაქვს, რომ ეს პანდემია, თუ ეს კორონა, რა გვიამ დაავადებას ამ COVID-19-ით, მალე მოვიშორებთ რა და მაშინ უკვე უკეთესად ვიმუშავებთ, უკეთესად ხალხს ხალისიც მიეცემა სიცოცხლისი. მაგ იმედი, რომ ეს ყველაფერი დალაგდება. 7 დეკემბერს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა და მისმა რუსმა კოლეგამ ვლადიმერ პუტინმა Zoom პლატფორმის საშუალებით მორიგი მოლაპარაკება გამართეს. მთავარი თემა უკრაინის საზღვართან რუსეთის სამხედრო ძალების კონცენტრაციასა და აგრეთვე აღმოსავლეთით ნატოს შესაძლო გაფართოების საკითხზე შეეხებოდა. შეხვედრის შემდეგ ორივე ქვეყნის წარმომადგენლებმა კომენტარი გააკეთა, როგორც ჯო ბაიდენი ამბობს, ამერიკა და მისი მოკავშირეები კრემლს სამხედრო ესკალაციის შემთხვევაში ძლიერი ეკონომიკური სანქციებით უპასუხებენ. თემაზე პროცლად გიორგი ხატიაშვილთან ერთად ვისაუბროთ, რომელიც კაპის საშუალებით გვერდება პირდაპირ ეთერში. გიორგი, საღამომშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჰეშთეგი სტუმარი მაყურებელს შევახსენებ. გიორგი არის მისისიპის უნივერსიტეტის პოლიტიკის მეცნიერებათა დოქტორი. გამარჯობა კიდევ ერთხელ. მოგესალმებით გიორგი და პირველ რიგში არსებულ ვითარებაზე უნდა დავიწყოთ საუბარი. რა ხდება ამჟამად უკრაინის საზღვართან? თქვენ როგორ შეაფასებდით იქ არსებულ ვითარებას? რას ცდილობს ვლადიმერ პუტინი? Ну, როგორც ასე ვთქვათ, ამერიკის დაზვერვა იუტყება. პუტინს დაახლოებით 175,000 სამხედრო ყავს და გეგმავს, რომ მობილიზოს უკრაინის საზღვართან, რათა აწიოს ტემპერატურა. მთავარი კითხვა, რა თქმა უნდა, ყველას აწუხებს, ეს არის იქნება თუ არა ომი. ამაზე ყველაზე გულწრფელი პასუხი არის, რომ თავად ვლადიმერ პუტინ მარიცის ჯერს იანვარში დაიწყებს თუ არა ომს. ამას თავად ამერიკელებიც ამბობენ, რომ პუტინს ამ წუთისთვის ბოლომდე ეს გადაწყვეტილი არ აქვს. ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ რაღაც ეტაპზე, როგორც ეს სანქციებთან მიმართებაშია, ომის მუქარა შეიძლება გაცილებით ეფექტური ინსტრუმენტი იყოს, ვიდრე თავად ომი და საბოლოოდ ხიდების დაცვა. შესაბამისად, პუტინი გააგრძელებს, დიახ. დიახ, აი თქვენ დაიწყეთ ძირითადი საკითხები, რაც ამ შემთხვევაში ბაიდენი პუტინის Zoom შეხვედრაზე გამოიკვეთა, რა იყო თქვენთვის ყველაზე, ვთქვათ, მნიშვნელოვანი საკითხები, რაზეც ისაუბრეს და ზოგადად ამ შეხვედრის გამითარების შემდეგ თქვენ რასელოდებით? უახლოეს მომავალში, რა თქმა უნდა. ორი მნიშვნელოვანი საკითხი ხო? პირველი, ბაიდენმა პირდაპირ და გადაჭრით აუხსნა, რა იქნება თუ პუტინი ომს დაიწყებს. და ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ზოგადად ომი ბევრი მიზეზით იწყება, მაგრამ ორი მიზეზი, რატომაც ომი იწყება, ეს არის ან სრული ინფორმაცია, ან არასრულყოფილი ინფორმაცია, როდესაც ხარეები, თქვა, მისკალკულაციას აკეთებენ ერთმანეთის შესაძლებლობების და განზრახვების. ამ შემთხვევაში პუტინმა უნდა იცოდეს, რომ დასავლეთი უბრალოდ არ გაატარებს ამას და უნდა იცოდეს, რომ ომი მას დაუჯდება რუსეთის ეკონომიკის სრული პარალიზ ჩამოშლით და ირანზე უარესი მოუვა, თქვათ, რუსეთს და ეს ბაიდენმა აუხსნა პირდაპირ. ხოლო ხა სრული ინფორმაცია იქნება თუ პუტინი გადაწყვეტს, რომ მას ურჩევნია დღეს გაწიროს რუსეთის ეკონომიკა და დღეს დაიწყოს ომი, ვინაიდან მომავალი მას უარეს უქადის. ამ შემთხვევაში, თქვათ, თუ ის ფიქრობს, რომ გაძლიერებული, მოდერნიზებული და შესაძლოა ნატოს წევრი უკრაინა, მისთვის გაცილებით დიდი საფრთხეა, ვიდრე დღეს დღევანდელი ვითარება. ეს ერთი საკითხი. მეორე საკითხი, რაც გამოიკვეთა, ის არის თვითონ პუტინის პრეტენზიები რა არის. ეს იყო, რომ უკრაინა არასრულებს მინსკის შეთანხმებას და მან კიდევ ერთხელ მოითხოვა წერილობითი გარანტიები, რომ ნატო არ გაფართოვდება აღმოსავლეთით და არ მოხდება მაღალტექნოლოგიური იარაღის სისტემების განთავსება აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებში და რუსეთის საზღვართან. გიორგი, აუცილებლად კითხავთ ამ მიმართულებით უფრო ვრცლად რო ვისაუბროთ, თუმცა მანამდე თქვენ დაიწყეთ ერთგვარად სანქციების შესახებ საუბარი. საინტერესოა, ერთ-ერთი სწორედ ეკონომიკურ მდგომარეობას შეეხება. უფრო დეტალურად რო გითხრათ, რა სახის სანქციებზე იყოს საუბარი და რამდენად შესაძლოა იყოს ეს სანქციები პუტინისთვის ერთგვარად საყურადღებო თუ შემაშინებელი ფაქტორები? სანქციებიდან, რაც ჩვენ წავიკითხეთ, ბაიდენმა უთხრა, რომ სანქციები იმ დონის იქნება, რაც არასოდეს არ ყოფილა, რაც გულისხმობს რუსეთის სრულ
ეკონომიკურ და პოლიტიკურ იზოლაციას, მათ შორის რუსეთის საბანკო სისტემიდან გათიშვას და ასე ვთქვათ, ეს ნიშნავს, რომ უბრალოდ ტრანზაქციები აღარ განხორციელდება რუსეთსა და სხვა ქვეყნებს შორის, რუბლის დოლარებში გადახურდაობის აკრძალვას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რაც რეალურად რუსეთის ეკონომიკისთვის ძალიან სერიოზული დარტყმა იქნება. რა შეეხება რამდენად სანქციებს შეუძლია სანქციების მუქარას შეუძლია შეაჩეროს პუტინის კალკულაცია. რეალურად სანქციების მუქარას შეუძლია აწიოს ის ფასი, რისი გადახდაც პუტინს მოუწევს იმ შემთხვევაში, თუ ის უკრაინაში შეიჭრება. მაგრამ ერთი რამე უნდა გვესმოდეს. თუ პუტინს გადაწყვეტილი აქვს უკრაინაში შეჭრა, ის დიდი ალბათობით მზად არის ეს ფასი გადაიხადოს, ურთულესი გადაიხადოს კიდე და მეორე მხრივ მას აქვს დათვლა, რომ დასავლეთი ერთიანი არ იქნება, მიუხედავად ბაიდენის მესიჯებისა, დასავლეთი ერთიანი არ იქნება ამ სანქციების ფრონტში. და აქ აუცილებელია ენერგეტიკის თემის შემოტანა, იმიტომ რომ მოდის ზამთარი, ევროპაში ენერგეტიკული კრიზისია, გაზის ფასი ევროპაში არის რეკორდული და ამ დროს თქვათ ომის დაწყება ნიშნავს პრაქტიკულად გაზის გაუქმება, გაზის ექსპორტის გაუქმებას, ან და თუ რუსეთს გამორთავენ საერთაშორისო ფინანსური ტრანზაქციები, უბრალოდ ევროპა ვერ გადაიხდის, მაშინ თვითმფრინავები უნდა გადაიტანონ ფული მოსკოვში. რაც შეიძლება ერთგვარად იყოს პუტინისთვის სიგნალი, რომ დასავლეთი ამაზე არ წავა და მაშინ ის შეიძლება მზად იყოს პროვოკაციებს. დიახ, გიორგი, ჩვენ ვისაუბრეთ ამ შემთხვევაში ევროპა რა ვითარებაში ჩადგება, დანარჩენი ევროპა. ეხლა მოდი უკრაინასაც ვისაუბროთ ზელენსკის ფიგურაზე. თვითონ ზელენსკი ფიგურას როგორ აფასებთ, როგორია მისი შიდა მხარდაჭერა ამ შემთხვევაში, რასაკეთებს ის ყოველ შემთხვევაში, როგორია მისი გზავნილები და საინტერესო ასევე მისი არჩევნიდან დღემდე მის თვითმოქმედებას როგორ პასუხობს პუტინი ამ შემთხვევაში. მისი მზაობა როგორია იმ ვითარებაში, თუ გავნვითარდება კონფლიქტი. Ну, ახლა ზელენსკი დიდი იმედებით აირჩიეს, მაგრამ როგორც ხდება ხოლმე. ის თქვათ, მან ვერ მოახერხა იმ დაპირებების შესრულება, რაც თქვათ, ახლა ურთულესი დაპირებები იყო მეორე შეხედვა, ახლა რომ უკრაინა გამოაძინოს ამ კორუფციის ჭაობიდან, მოახდინოს მოდერნიზაცია. თუმცა რაღაცებს აკეთებს, მათ შორის არის ლაპარაკი, რომ უკრაინის არმია დღეს არ არის ის არმია, რაც იყო 2014-ში, უფრო 2014-ში საერთოდ არ იყო არმია. უკრაინა შესწევს ძალა, სერიოზული ფასი გადაახდევინოს რუსეთს, თუ რუსეთი გადაწყვეტს თავდასხმას. რაც შეეხება პუტინს, ახლა პუტინს უნდა ზელენსკი იქნება თუ ტიმოშენკო თუ სხვა, პუტინს რეალურად უნდა რომ უკრაინაში იყოს პრორუსული სატელიტური რეჟიმი, ან და რასაც ის რეალურად ბაიდენისგან ითხოვს, წერილობითი გარანტიები, რომ ნატო არ გაფართოვდება აღმოსავლეთით, რეალურად არის მოთხოვნა, რომ უკრაინა გააფორმდეს როგორც ბუფერული სახელმწიფო, რაც თუ დასავლეთი ფათაშორის ბაიდენმა განაცხადა, რომ ეხლა იქნება კიდე ერთი შეხვედრა რუსეთსა და უკვე ამერიკასა და 4 ნატოს მოკავშირეს შორის და რომ მოხდეს თქვათ ეს განხილვა და რუსეთის ინტერესების გათვალისწინება. თუმცა ჩემთვის წარმოუდგენელია, რომ დასავლეთი რეა დე იურე დათანხდეს იმის აღიარებას, რომ ნატო არ გაფართოვდება აღმოსავლეთით. დე ფაქტო ჯერჯერობით ეს ესია და თავს ნუ მოვიტყუებთ, რეალურად რუსეთის ზაფხულის გამო არც საქართველოს და არც უკრაინას ნატოში არ იღებენ და უახლოეს მომავალში არ მიიღებენ, მაგრამ დე იურე ამის გაფორმება ის იქნება ფაქტობრივად უკრაინის როგორც ბუფერული სახელმწიფოს აღიარება. დიახ, გიორგი, თქვენ დაიწყეს სწორედ ნატოს აღმოსავლეთ გაფართოვების პერსპექტივებზე საუბარი. ისევ და ისევ აღნიშნეთ, რომ ვერ მოხერხდება რა ძირითადი მიზეზები და პროცესებისთან შეიძლება ყოველივე დავაკავშიროთ, რატომ ვერ ხერხდება ეს პროცესები როგორც უკრაინასთან მიმართებით, ასევე საქართველოსთან მიმართებით, გარდა იმისა, რომ თავარი დამაკავშირებელი არის რუსეთი, მისი ინტერესები და სწორედ ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი შესაძლოა ეს არის, თუმცა საინტერესოა სხვა რა ფაქტორებზეა ეს პროცესები დამოკიდებული. საქართველო და უკრაინა ნატოს წევრი გახდება, როცა ნატოს ყველა სახელმწიფო თანახმა იქნება ამაზე. ნატოს ყველა სახელმწიფო ამაზე თანახმა არ არის, იმიტომ რომ იმ ვითარების გამო, რასაც ჩვენ დღეს უყურებთ,
უკრაინის აღმოსავლეთ საზღვართან, როცა პუტინი პერმანენტულად უწევს ტემპერატურას და ამიტომ გონია რომ პუტინი არ დაესხმება თავს უკრაინას, იმიტომ მას ურჩევნია მუდმივად აწიოს ტემპერატურა, მუდმივად ესკალაციის რეჟიმში ამყოფოს როგორც უკრაინა, ისე დასავლეთი და მუდმივად ეს იყოს დესტაბილიზაციის ფაქტორი. ვიდრე ასე ვთქვათ, როგორც სადაც ვიწყო ის გაწყდეს და ერთად უბრალოდ დაიწყო სრულ მასშტაბიანი ომი, რაც უკვე სხვა შედეგები დასრულდება. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ბატონი იან სტოლტენბერგი ინახის, რომ რუსეთს არ აქვს უფლება ვეტოსი ნატო რა გადაწყვეტილებას მიიღოს, მაგრამ ფაქტია, რომ არათუ წევრობაზე საქართველოს და უკრაინას ჯერჯერობით მაფსაც არ აძლევენ. და ეხლა შეგვიძლია ვიდაოთ, რომ ეს იმის ბრალია, რომ სასამართლო რეფორმა და კორუფცია და ჯარი როგორ დონეზეა გაცვლილი, მაგრამ თუ ჯარს გავცნით და სასამართლო არ იქნება და კორუფცია აღარ იქნება, მოგწებენ მაფს. ეგ კითხვა ჰაერშია და დიდი ალბათობით არა, იმიტომ რომ პასუხია, რომ სანამ იქნება ასეთი დონის ესკალაცია, ამერიკელებს ძალიანაც რომ უნდოდეთ, ევროპელებს არ სურთ ამ დონეზე. და რამაბზეა საუბარი, Nord Stream 2-ზე ვერ ამბობს უარს გერმანია, ვიცით ჩვენ ეს ამბავი. დიახ, გიორგი, და ბოლოს შეკითხვა, ამ დროს სად არის საქართველო? მე გულისხმობ თქვათ განცხადებები, საუმეზრუების შუმაც გააკეთა, თქვათ მხარდამჭერი განცხადება, თუმცა თქვენი შეფასებით არის თუ არა ეს საკმარისი და თქვენი აზრით არის თუ არა მეტად ხისტი ნაბიჯები საჭირო უკვე საერთაშორისო ასპარეზზე საქართველოს სახელით, რაც შეეხება რუსეთის აგრესიას. ჩვენ სრულიად სოლიდარული უნდა ვიყოთ უკრაინის მიმართ. რა თქმა უნდა, ერთი განცხადება შეიძლება საკმარისი არ არის და ეს უნდა გავიმეოროთ ხშირ-ხშირად, რა თქმა უნდა. თუ თქვათ მოხდა გაუგონარი და ომი დაიწყო, რა თქმა უნდა, ჩვენ უკრაინას უნდა სრული მხარდაჭერა აღმოუჩინოთ, რაც ჩვენ შეგვიძლია. ეს იქნება არა მარტო რიტორიკული, არამედ იქნება ეს დაჭრილების მიღება თუ რაღაც ჰუმანიტარული დახმარების გაგზავნა, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ ასე ვთქვათ ტანდემში უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ რაც დღეს უკრაინაში ხდება, ჩვენც გვეხება ადრე თუ გვიან და ის თუ რა ასე ვთქვათ შედეგი დაждდება ამ უკრაინულ თამაშში და რაზე შეთანხმდებიან დასავლეთი და რუსეთი უკრაინასთან მიმართებაში, რეალურად ჩვენ გვეხება, იმიტომ რომ წარმოუდგენელია თუ ახლა უკრაინა დე ფაქტო ან დე იურე ბუფერად აფორმდა დასავლეთი ზად იყოს, საქართველო მიიღოს ნატოში და უკრაინა ბუფერად დატოვოს. ამიტომ ჩვენი ასე ვთქვათ საგარეო პოლიტიკური ბედი ამ შემთხვევაში გადაჭრილია. დიახ, გიორგი, ძალიან დიდი მადლობა თქვენი საუბრისთვის. მაყურებელს შევახსენებ, გიორგი ხატიაშვილი მისისიპის უნივერსიტეტის პოლიტიკის მეცნიერთა დოქტორანტი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და საუბრობდით ამ შემთხვევაში ბაიდენი პუტინის შეხვედრის საკითხზე და თუ როგორ განვითარდება რუსეთ-უკრაინის ურთიერთობები. გიორგი, მადლობა კიდევ ერთხელ და წარმატებებს კისრო. დიდი მადლობა თქვენ. და მაგრამ ჩვენ ბოლო ჰეშტეგზე უნდა გადავიდეთ. გადავიდეთ შრომის ბაზარზე დისკრიმინაციის გავრცელებული შემთხვევებისა და 190-მე მუხლის რატიფიცირების მნიშვნელობას შეეხება გადაცემის შემდეგი ბოლო ჰეშტეგი. დიახ, საერთაშორისო შრომის ორგანიზაციის 190-ე კონვენცია მოიცავს შრომით ურთიერთობაში ძალადობის დისკრიმინაციის სექსუალური შევიწროების შესახებ. საკითხებსაც მისი რატიფიცირების მნიშვნელობის და აგრეთვე ამ კუთხით საქართველოში არსებული გამოწვევების შესახებ ვიდეოში ქუთაისის ქალთა კლუბის თავმჯდომარე მარიკა ვაჭარაძე მოგვიყვება. ეს კი დღევანდელი ჩვენი ბოლო ვიდეო. ჩვენ დაგემშვიდობებით ამ ვიდეოთი. შევხვდებით შემდეგ ხუთშაბათ ზუსტად 19 საათზე ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით. კარგად ზანდებოდეთ. მოგახსენებათ 25 ნოემბრიდან 10 დეკემბრის ჩათვლით ჩვენი ქვეყანა უკვე რამდენიმე წელია აღნიშნავს ქალთა მიმართ ძალადობით 16 დღიან კამპანიას, რომელსაც ნარინჯისფერი კვირეულის ფარგლებითაც კი მოვიხსენიებ. მნიშვნელოვანად მივიჩნიეთ შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის 190-ე კონვენციის რატიფიცირების საკითხი. ახლა რა არის ეს 190-ე კონვენცია, ხო? რატო მაგალითად ეს? ეს მოიცავს ასე ვთქვათ ადამიანის უფლებებს, ზოგადად შრომის საკითხების უფლებრივ მდგომარეობის დაცვა სამუშაო ადგილებს. აქ დისკრიმინაციის ნაწილზეა კიდე საუბარი, ძალადობაზეა საუბარი, შევიწროვებაზეა საუბარი. ასევე ჩვენ მიგვაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ზოგადად შრომის უსაფრთხოების საკითხებში და შრომის უფლებრივ ნაწილში, თუ კი სამუშაო ადგილების მეტ და ასე ვთქვათ რაოდენობრივ ნაწილთან ერთად ყურადღებას გავამახვილებთ ღირსეულ სამუშაო ადგილს. როდესაც ვეუბნებოდით, რომ თქვენ შეგიძლიათ
სანამ შრომით ურთიერთობაში შეხვალთ მანამდე ხელშეკრულება წამოიღოთ, გადაიკითხოთ და თქვენი პირობებიც კი წაუყენოთ დამსაქმებულს, ამბობდნენ, რომ თუ კი ჩვენ პირობებს წაუყენებთ დამსაქმებელს, ასეთ შემთხვევაში შესაძლებელია მან გვითხრას, იცით რა, წადი, ჩვენ სხვას ავიყვანთ, ხო? და სხვას დავასაქმებთ. ჩვენ როდესაც უხსნიდით, რომ ესე მარტივად განთავისუფლების საკითხი არ ხდება და ვერ მოახდენენ მის განთავისუფლებას, იმიტომ რომ გასული წლის სექტემბერში უკვე შრომის კოდექსში განხორციელდა წლებები, სადაც დამსაქმებლის უფლებები, დასაქმებულის უფლებები არის ძალიან კარგად დაცული, თქო, ასეთ შემთხვევაში ცოტა ჰქონდათ სხვა დამოკიდებულება. ზოგადად, როდესაც სექსუალური სახის დისკრიმინაციაზეა საუბარი, ამ საკითხის გამოტანა ესე საუბრებში არ უნდა და აი როდესაც ტრენინგზე ჯგუფი იჯდა, არავითარ შემთხვევაში არ იხსნებოდნენ და არ საუბრობდნენ. დისკრიმინაციის ნაწილში საინტერესო იყო იგივე გასაუბრების ეტაპზე, ასე ვთქვათ, დისკრიმინაცია, მაგალითად, როდესაც დამსაქმებელი ეკითხება პოტენციურ დასაქმებულს, გეგმავს თუ არა დაოჯახებას, მაგალითად, იგივენაირად გეგმავს თუ არა ორსულობას, იმიტომ რომ ეს ასე ვთქვათ, გარკვეულწილად დამსაქმებლისთვის არ არის მომგებიანი თემა, იმიტომ რომ მას უწევს მისი ჩანაცვლება, იქ დეკრეტული შებულების ნაწილი შემოდის და აქედან გამომდინარე, ასე ვთქვათ, ამ ნაწილში უფრო მეტად არის დისკრიმინაციული, ასე ვთქვათ, ფაქტები დასახელებული. თანაბარი შესაძლებლობა ნიშნავს სოფლად მცხოვრები ადამიანებს და ქალაქში მცხოვრებ ადამიანებს თანაბრად ჰქონდეთ სამუშაო ადგილებზე დასაქმების შესაძლებლობა. ქალები უფრო მეტად არიან განათლების სფეროში, სოციალურ სფეროში წარმოდგენილები, ხოლო აი ტრანსპორტში, ბიზნესში, სოფლის მეურნეობაში, სადაც უფრო მეტად მაღალი ანაზღაურება ხდება და არის, იქ უფრო მეტად არიან მამაკაცები წარმოდგენილი. შეიძლება კიდე მეორე თემა შემოვიდეს, აი ეგრეთ წოდებული ქალის პროფესიები და კაცის პროფესიები, ხო? ესეც დასაძლევი, ასე რომ ვთქვათ, ეს სტერეოტიპები და იმედი მაქვს, რომ ეტაპობრივად ამასაც დავძლევთ და გადავლახავთ.